განვაგრძობთ გამოშვებას დავა სამეფო კარზე და ბაგრატიონი ბაგრატიონის წინააღმდეგ. ანა ბაგრატიონი ყოფილ მეუღლეს საზოგადოების შეცდომაში შეყვანასა და გენეალოგიის გაყალბებაში ადანაშაულებს. ანა ბაგრატიონის მტკიცებით დავით ბაგრატიონი საქართველოს სამეფო კარის ორდენების სანაცვლოდ ფულს ითხოვს. ბაგრატიონების ორი შტოს გრუზინსკებსა და მუხრანელებს შორის სასამართლო დავის ფარგლებში თბილისის საქალაქო სასამართლოში ხვალ პირველი პროცესი გაიმართება. მარიამ ქართველიშვილი არ კვდა დღეს სამეფო კარზე არსებული დაპირის შესახებ დეტალებს და ისახა პირდაპირ ეთერში გვერდთვება მარიამ გისმენთ. Დიახ, სამეფო ოჯახის ირგვლივ განვითარებული მორიგი სკანდალი ამჯერად სამართლებრივი დავის დაწყების საფუძველი გახდა საერთო სასამართლოებისთვის სამეფო სტატუსის შესაძლო მითვისების საქმე. იმდენად რთული და პრეცედენტული აღმოჩნდა, რომ ახლა ამ საქმეს ერთი მოსამართლის ნაცვლად სამი მოსამართლისგან შემდგარი კოლეგია განიხილავს. ამის პარალელურად კი მუხრანისა და გრუზინსკების დავა საფასებენ როგორც ბაგრატიონთა სხვა შტოების წარმომადგენლები, ასევე ისტორიკოსები. შეიძლება ითქვას, რომ მათ რადიკალურად განსხვავებული პოზიციები დააფიქსირეს და მათი ნაწილისთვის განსაკუთრებით გაუგებარია, რას ემსახურება სასამართლო დავა იმ ფონზე, როდესაც ქვეყანაში მონარქიული წყობილება არ არსებობს. დავით ბაგრატიონ მუხრანელს აეკრძალოს საქართველოს სამეფო სახელის გამოყენება. დაპირისპირება სამეფო კარზე სასამართლოში გრძელდება. ბაგრატიონთა დინასტიის ორი შტოს ყველაზე გავლენიანმა წარმომადგენლებმა მოსარჩელის და მოპასუხის სტატუსები მოირგეს. ანა ბაგრატიონ გრუზინსკი ყოფილ მეუღლეს, დავით ბაგრატიონ მუხრანელს გენეალოგიის მითვისებაში და თაღლითობაში ადანაშაულებს. ნუგზარ ბაგრატიონი კი ყოფილ სიძეს საერთაშორისო სამეფო საზოგადოების შეცდომაში შეყვანაში ზდებს ბრალს. ის უბრალოდ ცდილობს მიითვისოს ის სახელი, რომელიც სახელიც მას არ ეკუთვნის და გამოიყენოს ეს სახელი მესამე პირებთან ურთიერთობაში, ჩაატაროს შეხვედრები საერთაშორისო მასშტაბით, გასცეს ჯილდოები იმ სამეფო სახლის სახელით, რომელსაც ის არ წარმოადგენს. სამეფო სახლის სახელით კომერციული მოგების მიღებას უარყოფს დავით ბაგრატიონ მუხრანელი. მისი უფლებადამცველი გრუზინსკების სასარჩელო მოთხოვნას კომიკურს უწოდებს და ამბობს, რომ ბატონიშვილს ორდენების გაცემის ლეგიტიმაციას მისი საგვარეულოს ისტორია აძლევს. მუხრანელი ადვოკატის მეშვეობით გრუზინსკებს კიდევ ერთხელ მოუწოდებს სამეფო წარმომავლობის დასამტკიცებლად გენეტიკური ტესტი ჩაიტარონ. გრუზინსკების ოჯახი ყველა ძალებით ცდილობს მიიღოს სახელმწიფოს მხრიდან აღიარება, რომ ისინი არიან სამეფო ოჯახი. ეს მათ ვერ მიაღწიეს აღმასრულებელი ხელისუფლებისგან, ვერ მიიღეს, ცდილობდნენ კანონი მიეღებინებინათ პარლამენტისთვის და კანონის ძალით გამოეცხადებინათ თავიანთი უფლებები, რაზედაც ასევე ვერ მიაღწიეს. ეხლა ცდილობენ სასამართლოს ძალით, რომ იქნება რაიმე ფორმით სასამართლო გადაწყვეტილებაში ჩაიწეროს, რომ ისინი არიან საქართველოს მეფეთა შთამომავლები. ძალიან დიდ ზიანს აყენებს ზოგადად მონარქიის იდეას და ორივე ოჯახს აღნიშნული პროცესი. დიდგვაროვნებს შორის დაპირისპირება 2017 წელს დაიწყო, მაშინ როდესაც დავით ბაგრატიონ მუხრანელი დიდ ბრიტანეთში დედოფალ ელისაბედ მეორესთან სასახლეში იმყოფებოდა და მას ოქროს არწივის ყელსაბამი გადასცა. მაშინ მუხრანელი ადგილობრივი მედია საშუალებების ყურადღების ცენტრშიც მოექცა. დეილი მეილის ჟურნალისტმა დავით მუხრანელს ბიზნესმენის სტატუსით დაურეკა და დედოფლისთვის გადაცემული ორდენის ანალოგის მისაღებად 3000 ფუნტი შესთავაზა. სკანდალურ სტატიაში წერდნენ, რომ ბაგრატიონ მუხრანელი შეთავაზებას დათანხმდა. ამბების გაცემა უნდა და ეხლა ეს რაქვა იმას კომერციის ჩართვა უნდა ამაში და მოკლედ რო ვთქვათ ფულის კეთება უნდა ეტყობა და არ არის ეს ნამდვილად ღირსეული საქციელი ბაგრატიონებს არ ეკადრებათ ეს ჩემი აზრით. სამეფო სახლის მეთაურის სტატუსით არ უნდა იმოღვაწეოს მან არავითარ შემთხვევაში. ისტორიკოსი გიორგი ოთხმეზური მუხრანელს აკრიტიკებს და სასამართლოში გამოსაკითხად ემზადება. ექსპერტის სტატუსით დაბარებული ისტორიკოსი ქრონიკას საკუთარი ჩვენების დეტალებს უყვება. ეს მუხრანბატონები არიან ისეთივე დიდებული თავადები, როგორც იყვნენ სხვა დიდებული თავადები ქართლის სამეფოში. რა თქმა უნდა, ობიექტურობა მოითხოვს აღინიშნოს, რომ მათაც აქვთ გარკვეული დამსახურება ქართველი ხალხის წინაშე, როგორც მეფეებს, თავისი დამსახურებით, თავისი შეცდომებით, ისიც მეფეები იყვნენ, მაგრამ ნუგზარ ბაგრატიონი, მამამისი პეტრე გრუზინსკი, ესენი არიან სწორედ ერთიანი საქართველოს უკანასკნელი მეფის გიორგი მერვის პირდაპირ შთამომავლები. სამეფო კარის თამაშებში ვინ გაიმარჯვებს, როგორ ფიქრობთ? წესით ნუგზარ ბაგრატიონმა და სამეფო ოჯახმა უნდა გაიმარჯვოს.
Багратионების სამოქალაქო დავის საქმეში ისტორიკოსი როინ მეტრეველიც უნდა გამოკითხულიყო, თუმცა მან ჩვენების მიცემაზე უარი განაცხადა. Грузинскებს წერილობით მტკიცებულებებში ბაგრატიონ მუხრანელის ვებგვერდზე გამოქვეყნებული განცხადება უდევთ, სადაც აკაკი წერეთლის ფოტოზე წარწერაა: მეფე ალექსანდრე მეექვსე. Ამ პრეცედენტულ დავას ბაგრატიონთა სხვა შტოების წარმომადგენლები არასერიოზულს უწოდებენ. Маванта да маванта гегма, ай, да чамо нертванети, раса чхобеби, раса скандали, ми ами абсурд сама за саубари. И се вими ораб. Хвела наир сабутис гацема, ши удлям холод хтив куртхево мепес, мепи арари да саме по оджахи арсево, срого. Монархиули წყობილების არარსებობის პარალელურად სამეფო სახლის მეთაურის სტატუსზე, ოქროს არწივის ხელსაბამის გადაცემის ლეგიტიმურობაზე და გვარის სიძველეზე დავას საქალაქო სასამართლოში სამი მოსამართლისგან საგანგებოდ შექმნილი კოლეგია ხვალ 15 საათზე განიხილავს.